პატარა ფრიდონი, ჩვენი გადმოსახედიდან როგორია პატარა ფრიდონის მიერ შესრულებული ცეკვა ქართული? ჩვენ ვისაუბრეთ, მაგრამ კიდე განვახცეთ. ჩემი გადმოსახედიდან მე გითხარით, რომ ძალიან საინტერესო პიროვნება თვითონ ამ ბოლო დროს წამოიზარდა უკვე, უკვე უფრო ჩამოყალიბდა, უფრო იცის ქორეოგრაფია, იცის როგორ ახსნას მოძრაობა, იცის როგორ ჩაიცვას კოსტუმი, იცის როგორ გადადგას ფეხი. ისე რომ ეს ჩემთვის სამაყო, მე გახარებული ვარ, რომ ჩემი გზა გააგრძელა და გახარებული ვარ იმით, რომ ძალიან ნიჭიერია და კიდე ბევრს ველოდები. ესე არ გაჩერდება, იმიტომ ვხედავ, რომ ეს ყოველ დღე რაღაც სიახლეებს და რეპეტი ვარჯიშობს და არის ძალიან ჩართული ამ საქმეში. ისე რომ მე მიხარია, რომ იაპონიაში თვენახევარი ვიყავით და ჩემი შვილი ფრიდონს ულაპარაკე ცეკვა ქართულში ყველა გასმის დროს ტაშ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 ტა
გამორჩეულება ცეკვას. ესეთი გასტროლი, როგორც იაპონიაში რუსთავს ჰქონდა, მე მგონი არც ერთ ანსავს არ ჰქონდა. ეს იყო როგორი დაგეგმილი, იცი? აი ეს ყველაფერი წუთი წუთზე. საოცარი 2500 კაციანზე დაბლა მაყურებელი არ ყოლია. და მე გეტყვი ჩვენ, იყო თვენახევარი, 21 ქალაქი მოვიარეთ იაპონიის, 21 ქალაქი. უზარმაზარი სცენები, უზარმაზარი, რა ქვია, ისეთი დისციპლინა იყო, იცი როგორ გიყურებენ. და მე ვიშნებოდი, მე არასდროს კულისში არა ვარ, ყვირიან კულისთან, იგებ წადიაქ არა, მე უყურებ დარბაზიდან. რო დამთავრდება, მე ვარჩევ, ხო. ესე იგი, ყველა კონცერტი იყო არაჩვეულებრივი. ესე იგი, როგორ ისე მაყურებელი ტაშით მოკვობოდა, ტაშით. ცეკვები ანგრევდა ყველაფერს. და იცი და მე მინდა გითხრათ, რომ ჩემი შვილი ფრიდონ სულაბერიძე, რომელიც ცეკვა ქართულს და ყველაფერს ცეკვავს, აბსოლუტურად ყველაფერს. ეს არის მაგისი პლიუსი, რომ ყველა ცეკვავს, აჭარულსაც ცეკვავს, აჭარულსაც ცეკვავს, ქართულსაც ცეკვავს, ყველაფერს ცეკვავს. ამიტომ აი ცეკვა ქართულში რომ გამოვიდოდა, ყველა გასმაზე, მე არც ერთი კონცერტი არ ჩავარდნელა. აი რამდენი კონცერტი ჩავატა, 120 თუ 140 კონცერტი, ყველგან ტაშს ყიტავდა ყველა კონცერტზე. და დიდი წარმატება ჰქონდა, დიდი წარმატება. იაპონიის გასტროლი ჩვენი, ეს არის ვაგარი გასტროლები იყო. ეგეთი არც ერთ ანსავს არ ქო, არც ერთ ანსავს არ ქონია. და იაპონიაში ხუთჯერ თუ ორჯერ არ ნამყოფი. მაგრამ ეგეთი მოგზაურობა, რაც აი ბოლოს იყო იაპონიაში, ეგეთ არასდროს არ ყოფილა.